Կարգիա, Մոյսրապիշուլի շեիզլեմա դարտգմա, դարտգա! Առազ ուստաց ամծուխարդ։ Ուրս պլով ենք իպատոնում բելգիել եմ չատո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 տ
Ramazani Karbota da zanardashume gadagvarchina. 21 goli gaitana Opendam Saprageti championship. Gaitamashe shvenebma Moisrafishvili chatsodeba sajarimoshi dartqma. Zalian efekturi dartqma iqo. Da sakhipato sheteva chatsodeba mamardashuma gadavchit. Da sakhipato shetiu ischevat khedav sakhipato sheteva sazonovi udgas ma sheiziya centriske sakhipato mdgomareoba. De cui pisați o debat, dar cum a dat o ritm, noi sunt suharot. Ramazanim, taitan. De cu pertaner tierze, pasi centri scens, itaișvili, taitan, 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 გაისორა მარცხენაზე გაუშვა კუთხეში ისანიშანი საჯმაც იტაიშვილი მაჩაცა გამოიტანეს ფული შეიძლება გძელდება შეტევა პაუზა ჩაწოდება სახიბათო მომენტი სამწუხაროდ ჩვენს კართან და სარიშო დავითაშვილი ზუსტი პასი დავითაშვილმა რა კარგად მიიღო გაზავიარება საჯარიმო საზაროვი დარტყმა და მოახერხა მეკარემ მოგერიება რა კარგი პასი იყო, აქაც როგორ დაუგორა ზუსტად თა. ტეკეტელარი მეკარესთან პირდაპირ და გადავჭით. ციტაიშვილია ბურთით. კარგია ციტაიშვილი. რა კარგად თამაშობს ტექნიკურად და სახიბათო პასი და რა ვერ მოახერხეთ გატანა გულიაშვილს და ასრო მეკარე. ცო ბელგიელებმა. და კლავ აზაროვის აზაროვი რა კარგად ეცემს საკეთეს. ციტაიშვილი და აზაროვმა ზუსტად ჩამოიღო. შემდეგ ჩაწოდება და 2-2 2-2 არის გულიაშვილი 2-2 97 წუთზე მაინც მოახერხეს ჩვენებმა გათანაბრება ბრავო რა კარგად შეირჩია პოზიცია უმეთვალყურეო დარჩა და შანსი ხელიდან არ გაუშვა ეს შედეგი ნიშნავს იმას რომ ჩვენ ბოლო ტურში ფრე 100%-ით ყოფნის ამ მომენტისთვის დასრულდა შეხვედრა 2-2 საქართველოს ქულით ისევ ლიდერები ვართ ჯგუფის 2-2 ქულით მეორე მესამე ადგილებზე არიან ნიდერლანდები და ბელგია და ერთი ქულა აქვს პორტუგალიას